გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ დღეს გადავიღებთ GTA 5-ს, როგორც ვთქვი, ძალიან ადრე და ანუ გავასუფთავე ჩემი YouTube-ი, დავტოვე მხოლოდ პირველი ვიდეო და დანარჩენი ყველა წავშალე რა, ანუ დღეიდან აწი სახელი დავიწერე დემე GTA 5 და თან შემოგთავაზებთ GTA-ს კონტენტს რა. მოდები არ მაქვს, რადგან PlayStation 5-ზე ვთამაშობ, მაგრამ იმედი მაქვს მაინც კარგი ვიდეოები გამოვა, ვაპირებ ერთკვირიან ვიდეოების გადაღებას, ფული ფრანკლინის პერსონაჟზე ფულის აგროვებას და ეხა მაქვს 10,000 დოლარი და უნდა ვიშოვო ერთ კვირაში 50,000. ძალიან მიჭირდება, რადგან ბანკსაც ვერ ვძარცვავ რა, მოდები რადგან არ მაქვს. მაგრამ ყოველ დღე უნდა დაიდოს ჩემი აზრით ვიდეო, რადგან ძალიან გამიჭირდება და თან შეიძლება ვერც მოვახერხო ერთ კვირაში მაგდენის აგროვება, მაგრამ ვეცდები, დაიდება დიდი ვიდეოები, რადგან მოვახერხო ფულის აგროვება და იყოს კარგი ვიდეო. ხო, ანუ ეგ აქ ეხა ფრანკლინის ნამდვილი იმიჯი არ არის, მწვანე კალათბურთელის რომელიღაცა მაიკამაცვია. ზუსტად არ ვიცი, მე არ ვარ კალათბურთის ფანი რა. და ტატუები მაქვს გაკეთებული, თმები მაქვს შეჭრილი და წვერები მაქვს ცოტათი მოშვებული, მე მგონი. ნუ ჩვენ ვაპირებთ, რომ გავძარცვოთ ისა, რა ქვია. თმებს სადაც იჭრი, რა ქვია. აუ, რა ქვია ბიჭო. კაი, ნუ დამიწერეთ კომენტარებში რა ქვია რა, ეხა არ მახსენდება. აუ, ამას ვერ გავძარცვო, რატომღაც არ მაძარცვიებს ამას. კაი, აქეთ წავალ ეხა. იმედია კარგი ვიდეო გამოვა, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა ავიდეთ 500 გამომწერზე ჯერჯერობით და ჯერ ვართ 1000 ლაიქზე, ხო? 1500 ლაიქზე. ნუ ამ ვიდეოდანაც შეიძლება რომ 500 ლაიქზე ავიდეთ და კი არა 500 გამომწერზე ავიდეთ და 1500 ლაიქზე. და დაიდება შემდეგი ვიდეო. ანუ ნახეთ, თან ვიდეოებიც იმიტომ არ იდებოდა დიდი ხანი, ძალიან დიდი ხანი არ იდებოდა ვიდეოები, რადგან არ იყო აქტივობა, არ ალაიქებდით ვიდეოს. თან 415 გამომწერი მყავდა, 412-ზე ჩამოვიდა და ანუ მუღამი არ მქონდა რა და ეხა ვთქვი გადავიღებ ეხა ვიდეოს მეთქი და შეიძლება ვიდეოს რო დავდებ თქო მომემატოს გამომწერებით და ლაიქებით თქო რა. მაგიტო გადავწყვიტე ეხა. ეხა ამას გავძარცვავ. კაი, ეხა ამან რატო დარეკა პატრულში? კაი, მაგის გამო ეხა ასე თავში ტყვია. მე ამა ეს და პლუს 84 დოლარი ანგარიშზე ძალიან ცოტა და ამის გამო პატრული ტყუილა რატო ავიკიდე. მე მგონი ამ გეგმით რამე არ გამომივა და აწი გასაძარცვად წავალ იქ თოფების იარაღების მაღაზიაში, რათა იქ ბევრი ფული იქნება, რადგან თოფები ღირს ძალიან ძვირი. და გვექ ანუ ვეცდები რომ აქედან მაინც ავაგროვო რა, თორე აქედან ალბათ ერთ თვეშიც ვერ ავაგროვებ 50000 დოლარს. შანსი არაა. 184 დოლარი და 100 დოლარი და ასეთები რო უნდა მომიმატოს და იქ ადრე რო გავძარცვე 100,000 მომემატა რა, ანუ 100,000 იყო ერთ იმაში, მეორეში 5,000, ნუ მეორე არაფერი არ იყო, მაგრამ ნუ 105,000 გამოვიტანე რა იქედან. და ესე რა. მერე ვაპირებ კიდე რაღაცა კარგი ვიდეოების გადაღებას, ძალიან კარგი იდეები მაქვს. თუ აქტივობა ექნება, შემდეგ გადავიღებ რა, ანუ შემდეგ გადავიღებ, მერე გადავიღებ ერთ თვიანს, მერე ორ თვიანს, მერე სამ თვიანს და ასე შემდეგ და კიდე გადამიღეთ რა, კიდე დამიწერეთ კომენტარებში რა გადავიღოთ, ანუ დღეების დღეებს რო თავი დავანებოთ რა, ასე ფრანკლინის დღეებს რო თავი დავანებოთ, კიდე რა გადავიღო, ოღონდ პოლიციელის ეპიზოდები არ დამიწეროთ, იმიტომ რომ ანუ მაგ პროფესიონალობას მოდები უნდა და მოდებით ჩვენ ვერ ვიზავთ, იმიტომ რომ PlayStation 5-ზე მაქვს. და ესეც ჩვენი ცნობილი გვირაბი, სადაც დავიმალეთ და მოგვშორდა ეგრევე პოლიცია. მანქანა დავამტვრიე და იმდენი ფულიც ვერ ვიშოვე იქ, რომ ეს მანქანა გავაკეთო, ანუ ძალიან ცოტა ფულია მოვაგდე იქედან და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა, რათა მოვიდე მოტივაციაზე და დავდო ბევრი ვიდეო. ხო, ეხა ჩვენ წავალთ აქ თოფების მაღაზიაში, აქ იმედია ბევრი ექნებათ. და დღეს დიდი ვიდეო არ გამოგვივა რა, ამას რო გავძარცვავ, მერე იმას ვიზამ. რა ქვია? ამას რო გავძარცვავ, მერე უკვე გავასრულებ მე მგონი ვიდეოს, იმიტომ რომ დიდხნიან ვიდეოს გადაკეთებას და გაკეთებას და ამბებს ძალიან დიდი დრო დასჭირდება და ანუ მაგდენ ხანი არ მაქვს რა, ანუ მაგდენ დროს ვერ დავუთმობ ეხა ამას, იმიტომ რომ ნუ კი დავუთმობ, მაგრამ ცდა მეზარება რა. თან ეხა წარმოვიდგინეთ, რომ გადაიღე უკვე ვიდეო. ეხა ამ ვიდეოს სანამ გადავიღებდი, გადავიღე ვიდეო. ის უნდა დამედო, მაგრამ აღმოჩნდა 20 წუთიანი. 2 საათი ვუცადე, არ ჩაიტვირთა. წავშალე, ახალი გადავიღე, მერე იქედან რაღაცეები ჩამოვჭერი და ეს ძლივს დაიდო, ეს არის მე მგონი 9 წუთიანი თუ რამდენიანია, არ ვიცი, მაგრამ ნუ ეს ძლივს დავდე რა, მაშინ ერთი ნახევარი საათი დამჭირდა. ხო და ანუ ძალიან რთულია რა ეს ვიდეოს დამონტაჟება, გაკეთება და ჩამოჭრა და მერე დადებას, სანამ დაიდება, აიტვირთება, ხო? კიდე დრო სჭირდება, ნახევარი საათი შეიძლება მაგაში დამჭირდეს. ის რო იმაზე რო დამეცადა, კაი დავუცდიდი 3 საათი, 4 საათი, მაგრამ მერე კიდე 2 საათი უნდა დამეცადა სანამ დაიდებოდა. და ანუ მაგდენში უკვე ძლის დრო იქნებოდა და ხვალ მომიწევდა დადება და დიდი ხანი არ დამიდია ვიდეო და ხვალ ნამდვილად ვერ დავდებდი, რათა დღეს მინდოდა ვიდეო. კაი, მაგას ცოტა დავანებოთ ეხლა. გადავერთოთ GTA-ს თემებზე. მოვედით აგერ და ხო, თუ ავალთ, დაიცა, თუ ავალთ 700 გამომწერზე, აი ამ ვიდეოდან, თუ ავალთ 700 გამომწერზე და 1500 ლაიქზე, კაი, წეღან 500 ვთქვი, ეხა მაგას დამიწერთ კომენტარებში, წეღან 500 ვთქვი, ეხა 700 რატომ ამბობ? მაგრამ პლუს ამას რა, ანუ ნახეთ, თუ გადავიღე, კი არ და თუ ავალთ ამ ვიდეოდან 700 გამომწერზე, 700,000 არ ვამბობ, 700 გამომწერზე და 1000 ლაიქზე ვართ, 1500 ლაიქზე. თუ ავალთ, შორტს დავდებ, სადაც დაეწერება ყველაფრის კოდი. ძლიერი გადახტომის, ანუ დიდი გადახტომის, სიცოცხლის კოდი, რომელზეც არ გაკლდება. პატრული როდესაც არ გეკიდება, ამ კოდს აკრიფავ და ერთი ვარსკვლავი მოგაკლდება. მანქანა როდესაც არ გეყოლება, ამ კოდს აკრიფავ და მანქანას იმას იცავ. აიღებ, მაგრამ მე მგონი მანქანის კოდი აქ გამოვიყენე, მე მგონი ამ ვიდეოში, არ ვიცი ზუსტად. ნუ ბევრი კოდია რა, კიდე მეორე მანქანა, ის უკეთესი, ბევრად უკეთესი მანქანა, პროსტა იმის კოდი ზეპირად არ ვიცი. კიდე არის თვითმფრინავები. ძალიან მაგარი თვითმფრინავები, ანუ სადმე გადაფრენა თუ დაგჭირდებათ, იხმარ რა ამ თვითმფრინავს და ანუ სადმე შეპარვა და მოპარვა არ მოგიცავს ამ თვითმფრინავის მაგალითად ჯარის ბაზაზე შეიპარე ეხა და მოიპარე თვითმფრინავი, რადგან რათა სადმე გაფრინდე. მაგი არ მოგიწევს რა, ეგრევე აკრიფავ კოდს, ჩაწერ არ მოგიგდებს. კიდე არის ყველანაირი თოფი რო გქონდეს მაგის კოდები, კიდე არის ფეთქებადი ტყვიები, კიდე არის მანქანა რო სრიალებდეს, ოღონდ ძალიან საშინლად სრიალებს და მანქნით ვერ ივალი. კიდე არის დიდი ხტუნვა, ძალიან ჩქარი სირბილი და კიდე არ ვიცი რა, სადღაც 25, 26 თუ 30 კოდი არის. სულ ეს იყო მეგობრებო ჩვენი ვიდეო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის და მოვიდეთ მოტივაციაზე.